dedans pour la cachette. Regardez bien, qui est là, regardez. Fais gagner, soyez bien sûr. Mais je vais regarder lui, regarde. Là, il faut t'asmettre. Là, il y a t'asmettre. Qui est au premier tremble, mais ça monte, ça monte, ça monte. Fais gagner, soyez sûr. Casse, ça casse. Oui, ça va être bon, ça va être bon. Romani, Ida, Daviti,
Heimurazi, Georgi, Iga, Akaberi, Heimurazi, Fridoni, Ivi, Ukhrani, Imeda, Georgi, Archili, Aleksandre, Gelada, Ela Akamonati Leni, საქართველოს კეთილდღეობისათვის მებრძოლნი. უყალო შეგვიცალენ, უყალო შეგვიცალენ, უყალო შეგვიცალენ. დავანახეთ არა მარტო ჯორჯია მანგანეზის წარმომადგენელს, არამედ სრულიად საქართველოს და საქართველოს ფარგლებს გარეთაც დაიგეს თუ რა ხდება თეატრაში. აი, ქალბატონებს, ბაზრის ტერიტორიი მიმდებარე ტერიტორიებზე მე ოჯახი ქალები, რომელსაც შვილი შვილები ყავს და ყოველდღიურად დამე უტანო სახში შეაწუხა თავის ჩვენმა ტკივილმა და აგებ დაკეთეს მაღაზიები და დადგენ ჩვენ გვერდში. ასე უნდა გააკეთოს უკანა ვისაც.